რა დგას ანუკვარი მომენტი? ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე არ მინდა ეს ქაღალდები იმისთვის, რომ მოვიხადო ბოდიში. დამშვიდით. მთელი საქართველოს ყურადღება მოპყრობილია ტელეკომპანია იმედის ეთერზე. მე მინდა მოვიხადო ბოდიში იმ საქციელისთვის, რომელიც ჩავიდინე წინა გადაცემაში. და რა გიღა, იმდენად დიდი იყო ინტერესი ამ ბოდიშის მოხდისადმი, რომ ძალიან ბევრმა კომერციულმა ფირმამ თხოვა დავასპონსორებთ ამ ბოდიშსო, რომ გადავწყვიტე ეს არ იყოს ისე რა ბოდიში. ჩვენი დღევანდელი ბოდიშის, რომელსაც მე ვეუბნები კონკურენტი ტელეკომპანიის ყველაზე ობიექტურ წამყვანს, სპონსორი გახლავთ შამპუნი თავსლაფი. ჯერ არასოდეს არ ყოფილა ბოდიშის მოხდა ასე სასურველი. დაისხით თავსლაფი და მოიხადეთ ბოდიში. ამჯერად უკვე პიტნის არომატით. შენ.